და ეს გაიჭედა. გასროლა ხდება ძალიან, აი სპორტული სროლისთვის არის გამიზნული, აქ შეხედეთ რანაირი რაღაცა არის. თვითონ სასხლეტი არის ძალიან ნაზი და თხელი. რა კარგი იყავ და რა არის ნაზი, რადო ასათიანის ლექსი მომოგონდა. მოკლედ, პოეზიაზე მერე ვილაპარაკოთ, მაგრამ იარაღის სილამაზის პოეზია. თუ იარაღი არ გიყვართ, არ იყიდოთ რა და არ დააგდოთ და რაღაცა. ან თუ ფული გაქვთ, უყიდეთ ისეთ, ვისაც ევასება. ადამიანმა ამდენი ფული რო გადაიხადოს რამეში, უნდა გიყვარდეს რა და ამას თავისი. მოდი გავაგრძელოთ ამ სილამაზეზე. ანუ აი ეს აქ ძალიან კარგი და ნაზი. აი ეს ბერკეტი აქვს, ბერკეტი ამ როლს ასრულებს. ანუ რო გამოწევთ და თუ გინდათ რომ ამოიღოთ საკეტი, აი ამ ბერკეტს მიაწვევით და გამოძრო. ყოველგვარი დავიდარებასა და ღალატების გარეშე. აიღეთ მერე თუ გინდათ უკან ჩასმა და ესე ჩასვათ და გაისვრით. თუ ჯანზე ხართ, შეგიძლია ხელიდანაც ისროლოთ.